გამარჯვებულები 20 მაისს გამოვლინდებიან. Შეყვარებული ჯეკ ბეღურა და მეკობრე პენელოპა კროსი ცნობილი სათავგადასავლო ფილმი დიდ ეკრანებს 3 წლის შემდეგ უბრუნდება. კარიბის ზღვის მეკობრეების მეოთხე ნაწილს ქართველი მაყურებელიც ნახავს. რა ისტორიას გუყობა ფილმი და როდის შედგება კარიბის ზღვის მეკობრეების ქართული პრემიერა? შორენა კოპალეიშვილი კი ამბობთ. კარიბის ზღვის მეკობრეების ცნობილი გემი შავი მარგალიტი ახლა უკვე თბილისშია, ისევე როგორც მისი უცვლელი კაპიტანი ჯეკ ბეღურა. მსოფლიოს სხვა ქვეყნების მსგავსად კარიბის ზღვის მეკობრეების ქართული პრემიერისთვისაც განსაკუთრებული მზადება შეინიშნება. კინოთეატრები ამირანი და რუსთაველი თავგადასავლების მოყვარულებს ფილმის მეოთხე სეზონის პრემიერაზე ეპატიჟებიან. ათა ჟორის ძალიან ეს ქართული ეს დონა პრემიერის სახმელი ფილმი იქნება პირველად 3D-ში და სოფლიო პრემიერამდე ერთი დღით ადრე თბილისის კინოთეატრებში რუსთაველში და ამირანში კარიბის ზღვის მეკობრეები იწყება. გიორგი ყიფშიძე ამჯერად არა რანგო, არამედ ექსცენტრიული თავქარიანი და მხიარული ჯეკ ბეღურა. ქართველ მსახიობს ჰოლივუდის ვარსკვლავის გმირის გახმოვანება უკვე მეორედ უწევს. როგორც თავად ამბობს, მისი და ჯონი დეპის მსგავსებაზე თბილისში სწორედ ამიტომ ალაპარაკდნენ. ამას ფოტოსესიებზე მეძახიან, გინატური ჯონი დეპი თუ რაღაც შემოდა ითამაშოთ თუ არის. არ ვიცი. ხო და ნუ არ ვიცი, ძალიან საინტერესოა, თვითონ ძალიან საინტერესო თამაშობს და ძალიან საშაშიშო გზა გარჩეული, ანუ თეატრალურად თამაშობს კინოში, რა, ძალიან მაგრად. კარიბის ზღვის მეკობრეები 4 თითოეული პერსონაჟის ისტორიას გვიამბობს. ამჯერად ჯეკ ბეღურა შეყვარებულია და მისი მორიგი თავგადასავალიც აქედან იწყება. ჯონი დეპის გმირი ისევ განაგრძობს უკვდავების წყაროს ძიებას, თუმცა ამჯერად საყვარელ ქალთან ერთად. ფილმის მეოთხე ნაწილში ჯონი დეპს პარტნიორობას ჰოლივუდის ვარსკვლავი პენელოპა კრუსი უწევს. მიუხედავად იმისა, რომ ფილმის გადაღების დროს ესპანელი მსახიობი 5 თვის ორსული იყო, ქალი მეკობრის როლი ფილმის რეჟისორმა ბობ მარშალმა მაისს თავაზა. როდესაც ჰოლივუდში ჩამოვედი და ინგლისური კარგად არ ვიცოდი, მაშინ მქონდა ორი ოცნება. ცოდნო დაინა კარგად და მეთამაშა ჯონი დეპთან ერთად. და დღეს მე ეს ორივე ოცნება ამიხდა. პენელოპა შესანიშნავი მსახიობია. მოხიბლული ვარ მისი სექსუალურობითა და სამსახიობო ნიჭით. ის არაჩვეულებრივი პარტნიორია. ფილმს, რომლის ბიუჯეტიც 200 მილიონ დოლარს შეადგენს, წელიწად ნახევრის განმავლობაში ჰავაის კუნძულზე იღებდნენ. შემოქმედებითი ჯგუფის სცენარის მნიშვნელოვან დეტალებს ბოლო წუთამდე ასაიდუმლოებდა. რა მოხდება კარიბის ზღვის უცნაურ სანაპიროზე და რა გზას გაივლის ჯეკ ბეღურა უკვდავების წყაროს ძიებაში, ამას ქართველი მაყურებელი ფილმის მსოფლიო კინოგაქირავებაში გამოსვლამდე ერთი დღით ადრე, 19 მაისს შეიტყობს. კინოთეატრები რუსთაველი და ამირანი პრემიერაზე მისულ მაყურებელს ბევრ სიურპრიზს პირდება.